დღეს მე ვისაუბრებ არქიმედეს ძალაზე, მის პრაქტიკულ ნაწილზე და თუ როგორ შეიძლება მისი გამოყენება ამოცანების ამოხსნისას. კერძოდ, არქიმედეს ძალას მეორნაირად ჩვენ ვეძახით ამომგდებ ძალას და ეს ძალა მოქმედებს სითხეებსა და აირებში, კერძოდ, აი მაგალითად წყალში თქვა ვიღაცის აწევად გვინდა, უფრო მარტივი არის ვიდრე ჩვეულებრივად აირში, იმიტომ რომ იმ წყალში მოქმედებს ამომგდები ძალა და ვეხმარება თქვა ვიღაცის აწევაში. ასე მაგალითად ჰელიუმის ბუშტი ხო, მაგალითად ჰელიუმის ბუშტი მიდის ზემოთ, რადგან მასზე ჰაერში მოქმედებს ამომგდები ძალა, რომელიც ჰელიუმის ბუშტს რაც აქვს MG, იმაზე მეტი არის ამომგდები ძალა და ბუშტი მიდის ზემოთ. მოდი გავიხილოთ თუ რა არის, როგორ შეგვიძლია გამოვთვალოთ არქიმედეს ძალა და კერძოდ წარმოვიდგინოთ სხეული, რომლის ზედაფუძე იმყოფება სითხიდან ქვემოთ h პატარა სიმაღლეზე და მისი ქვედაფუძე იმყოფება h + h სიმაღლეზე, ანუ სიმაღლე არის დიდი h. და ნახოთ თუ რა იქნება არქიმედეს ძალა. არქიმედეს ძალა წარმოიქმნება იმიტომ, რომ ქვედაფუძეზე მოქმედებს მეტი ძალა ზემოთ, ვიდრე ზედაფუძეზე, რადგან აქ არის მეტი წნევა და უფრო მეტად მოქმედებს სითხე ამ სხეულზე, ვიდრე ზედაფუძეზე. გვერდითი ძალები პატრულდება და მოდი ვნახოთ თუ რა იქნება ძალა ქვედაფუძეზე, თუ რა იქნება ძალა ზედაფუძეზე. წნევა ამ სიმაღლეზე იქნება როჟე h-ი, სადაც რო არის სითხის სიმკვრივე, ეს არის თავისუფალი ჩაჩქარება და h-ი არის ის სიღრმე, თუ რა სიღრმე ეს არის ამ კუბიკის ზედაფუძე სითხის ზედაპირიდან. აქ წნევა იქნება როჟეჯე h + h-ი, რადგან ეს სიმაღლე არის h + h-ი და მოდი ახლა ვიპოვოთ ძალები. კერძოდ, რა ძალა მოქმედებს ზედაფუძეზე მიმართული ქვემოთ, ეს იქნება როჟე h-ი გამრავლებული პირდაპირ ამ ფართობზე, ხო? ფართობი რაც არის s-ი, ანუ როჟე h s-ი. ეს იქნება ძალა, რომელიც მოქმედებს ზედაფუძეზე ვერტიკალურად ქვემოთ მიმართული. ხოლო ქვედაფუძეზე იქნება ძალა ზემოთ მიმართული და იქნება როჟე h + h-ი გამრავლებული s-ზე და ეს ამომგდები ძალა არის ამათი სხვაობა. ქვედა ძალა ჩვენ გამოვაკლებთ ზედა ძალას, ქვედა ძალა უფრო მეტი არის, ანუ ქვემოდან ზემოთ რაც მოქმედებს. და ეს დაგვრჩება არქიმედეს ძალა, ანუ ძალა, რომელიც არის ვერტიკალურად ზემოთ მიმართული. როჟე h + h-ი გამრავლებული s-ზე გამოგდებული როჟე პატარა h-ი s-ი იქნება როჟე დიდი h-ი s-ი, ანუ ეს როჟე პატარა h-ი s-ები შეიკვეცი გამატილდება და დაგვრჩება როჟე h s-ი. ეს h-ი გამრავლებული ამის ფართობზე არის მისი ჩაძირული ნაწილის მოცულობა. და ჩვენ მივიღეთ არქიმედეს ძალის გამოსაცვლელი ფორმულა, რომელიც არის რო სითხე გამრავლებული ჟ-ზე და გამრავლებული ჩაძირული ნაწილის მოცულობაზე. თუ აირშია, მაშინ აქ შევა აირის სიმკვრივე, ხო, მაგალითად ჰაერშიც არის ამომგდები ძალა პატარა, თქო, იმიტომ რომ ჰაერს ბევრად პატარა სიმკვრივე აქვს, ვიდრე წყალს, ან რაღაც ნებისმიერ სხვა სითხეს. მოდი განვსაზღვროთ იმ ძალის მოდული, რომელიც საჭიროა 27 კილოგრამი მასის მარმარილოს ფილის ასაცებად. კერძოდ აი სითხეში წარმოვიდგინოთ ეს მარმარილოს ფილა, მასე იმოქმედებს ქვემოთ mg ძალა, ზემოთ არქიმედეს ძალა და ჩვენ რაღაც ძალა, ეგ ძალა უნდა მოვდოთ, რომელიც მარმარილოს ფილო ზემოთ ავწევთ. მისი mg იქნება ეს 27 გამრავლებული 10-ზე, ანუ 270 ნიუტონი, რაც ნიშნავს იმას, რომ მარმარილოს ფილაზე მოქმედებს 270 ნიუტონი ძალა ვერტიკალურად ქვემოთ მიმართული, გრავიტაციულ ძალაზეა საუბარი. რა შეიძლება ამომგდებ ძალას, ეს იქნება რო წყალი ჟ-ვ, ჩვენ ჩაძირული, მაგრამ მთლიანად ჩაძირულია, ხო, სითხეში, ანუ იქნება რო წყალი ჟ გამრავლებული რა იქნება მარმარილოს ფილის მოცულობა. თუ ვიცით, რომ მისი მასა არის 27 კილოგრამი და მისი სიმკვრივეა 2700 კილოგრამი მეტр კუბი, სხეულის მოცულობა არის მასა გაყოფილი მის სიმკვრივეზე. ანუ ფორმულა გამოვა რო წყალი ჟ მარმარილოს მასა გაყოფილი მარმარილოს სიმკვრივეზე, რაც იქნება 27 გაყოფილი 2700-ზე. რო წყალი არის 1000, გამრავლდება 1000-ზე, გამრავლდება 27 გაყოფილი 2700-ზე და გამოვა 100 ნიუტონი. რაც მივიღეთ, ნიშნავს იმას, რომ ქვემოთ არის 270 ნიუტონი, ზემოთ არის ამომგდები ძალა 100 ნიუტონი, ეს არქიმედეს ძალა და ჩვენ დაგვჭირდება, ესე იგი mg-ს გამოკლებული არქიმედი იქნება 150 ნიუტონი. ანუ 150 ნიუტონზე ცოტა მეტ ძალას თუ მოვუდებთ, უკვე ეს მარმარილოს ფილას ჩვენ ამოწევთ და რა თქმა უნდა ეს ჰაერში იქნებოდა დაახლოებით 270 ნიუტონი, ხო? მაგრამ რადგან წყალია, წყალში არის მოთავსებული 100 ნიუტონი ძალა გამოგვაკლდება, ანუ არქიმედეს ძალა უკვე 100 ნიუტონი ზემოთ მოქმედებს. და 270-ს რომ გამოაკლება 100, დაგვჭირდება 170 ნიუტონი და 170-ზე უკვე მეტ ძალას თუ 170 ნიუტონზე მეტ ძალას თუ მოვუდებთ, ამ მარმარილოს ფილას ამოწევთ. რო შევაჯამოთ, ესე იგი არქიმედეს ძალის გამოსაცვლელი ფორმულა არის რო სითხის ან აირის ნურაშიც არის მოთავსებული ჟ-ვ ჩაძირული ნაწილის. კიდევ ერთხელ აი მაგალითად სწორედ ამ მიზეზის გამო გამოდის, რომ აი ყინულს თუ დავაკვირდებით, თქვა სიმკვრივე ქონდეს 900 კილოგრამი მეტр კუბზე. მისი 90% არის ქვემოთ და მისი 10% არის დაახლოებით ზემოთ, ხო? რადგან მისი სიმძიმის ძალა ყინულის სიმკვრივე ხო ცოტა ნაკლებია ვიდრე წყლის, ყინულს აქვს 900, წყალს აქვს 1000. და აი სიმძიმის ძალა mg ზუსტად უნდა იყოს არქიმედეს თორე. ამას მე შემდეგ ლექციაში გამოვიყარ. რატომ არის მაგალითად 90% აისბერგის ქვემოთ და 10% ზემოთ, ან დაახლოებით ამ განაწილების.